არ შევქმნათ შეფერხება. თუ შეიქმნება შეფერხება, ამ შემთხვევაში შესაძლოა მოხდეს გარკვეული სახის ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა, ჯარიმა და ასე შემდეგ. ვიტყვეს ეს პასუხი. ხო. თუ შეიქმნება რაიმე სახის კოლაფსი. მეორე ვარიანტია, ნუ ეს ერთი. ეხლა ჩვენ უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. იმოძრაოთ ფრთხილად რისკის ფარგლებში. ავიღოთ ჩვენ თითოეულმა ჩვენთაგანმა საკუთარ თავზე რაიმე სახის რისკი მომავალში და ვიმოძრაოთ, თუ დავრჩეთ აქ და გავაგრძელოთ პროტესტი. Ben ailem geldim. Gün yazdığı dərman alamam. Hemen ben buradayım. Ben niye göre geleceğim yok. გადაწყვეტილება მიიღეს იქ და გადაწყვეტილება იქნა მიღებული. იმავე ტრაექტორიით. რა ტრაექტორიით? გაქვთ ინფორმაცია გადაადგილების, ოღონდ სიმციმებით არანაირი საცობის შექმნით ეცადეთ მაქსიმალურად. და თუ აიღებთ თითოეული ჩვენთაგანი ავიღებთ ჩვენ თავზე ამ პასუხისმგებლობას, მაშინ შეგვიძლია იმ ტრაექტორიით ვიმოძრაოთ. თუ აქ ვინც არის ჩემს ირგვლივ, ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული. რა გადაწყვეტილებასაც ეხლა გესმის ჩვენი სიტყვები, მიიღებთ ისე ვიმოძრაოთ.